ჩემი დავიღალე, რამდენი ხანია დავდივარ. მე მგონი ეს არის ხო ჩემი სახლი. კარი ღია დამიტოვე ეს? ეს ვინ არის? რო შევხედე სახლში შევიდე. ნუ კაი, არ მაინტერესებს არაფერი მეძინება, მაგრამ ეს რა არის? წიგნი, საჭმელი და დურბინტა რა შემინდა? დურბინტი თუ იქ არის. წეღან იქ დავინახე იყო ფანჯარაში ის კაცი. ნუ არ ვიცი, მოდი ცოტა შევჭამ ეხლა. კაი, ჭამე და დავიძინებ რა. გავიღვიძე. აბა ეს წიგნი წავიკითხო, წაიკითხე წერია. ვიცი რომ შენ წინ მეზობელი ცხოვრობს და მინდა რომ გაგაფრთხილო ეს რანაირად წერია? ეგ მეზობელი ძალიან საშიშია, საშიშია. ვიცოდი, აი არ მინდა მასთან აღარ წავიკითხავ მეც. არ მინდა. არ მინდა. რა შვება აბა ეხლა იქნება ფანჯარაში დგას. არა, სადაა ვერ ვხედავ რა. ბანძი სერიალია ჩემია. ხმა რა მხერაზე ყვირის ჩემი კაი. მოდი ვნახავ აბა ვინ არის ერთი. სად მოვიდა ბიჭო აი მე? კაცრებად. გამარჯობათ. გამარჯობა. უბრალოდ თქვენი გაცნობა მინდა, ანუ თქვენი სახელი? მისტერ პეტერსონი, თქვენი სახელი? ჩემი სახელი გიორგი. აქად მოხვედი? დიახ. კაი. იმედია ხმაურიანი არ ხარ. ისე დიდი სახლი გაქვთ. არა, არა, რა ხმაურიანი კაცო, უბრალოდ უნდა ვიცხოვრო სხვა რა უნდა ვქნა. კარგით, რა ხარ ეს? ო, მოიცა, ვა, ბოდიში, ბოდიში ძმა. მოიცა რა ქვია, არ გინდა რომ ჩემთან გამოხვიდე ჭამოთ რამე. არა, არა, კაცო, საქმეები მაქვს, წავედი რა. კაი, კაი. უცნაურია ჩემი ვინ არის ეს? ცოტა უფრო. ვა, აი ფანჯრიდან მიყურებს ეს კაცი, მე მგონი მithვალთვალებს. მოწა მოდი დავუკაკვანო კარებზე. არ მაინც საშიშია, მეც საშიში ვიქნები. კაკო, კაკო. რა არის ბიჭო, რა რას მithვალთვალებ? არ გითვალთვალებ, პროსტო გამოვიხედე რა არის, არ მოგეწონა რამე? კი. ჩავკეტო ეს კარები ჩემ დავაღალა. გიჟი კაცია, მithვალთვალებს ის ჩემი. უნდა მივიდე მან სახლში. რა ხდება? რაღაც დავინახე ფანჯრიდან, აი რაღაც იქ. ეს რაღაც ყავისფერი რო არის. თუ რა არის უბრალოდ. გამარჯობა მეზობელო, რო რა არის? სად მიდიხარ? უკან ჩემი დრო. აა, კარგი. ეს ჩემი დროა, ჩემი დროა, ჩემი შანსია, ჩემი შანსი. შევიპაროთ, მაღლა ავიდეთ. აქ ხო, რა ლამაზი ადგილია. ეს რა არის? ავიდეთ სახლში, აბა რა ხდება? არა, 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 არა. აქ მოდის, აქ მოდის. იმას კარები ღია აქვს ბიჭო, რა დებილია. ჩემო ახ ფეხი. დავიმალოთ, დავიმალოთ. აა. რა ხმები იყო? რა ხდება აქ ბიჭო? ჩემ ოთახში ვინმე არის? არა, არავინ არა. კაი, ჩავალ მაშინ სერიალს გავაგზავნ. ოპა. ფუ, გადავრჩით. რა? ეხა კარების ხმა იყო თუ მომესმა ძმა? დავიმალოთ, დავიმალოთ. რა ხმა იყო? სადაა ბიჭო? დიდი კაცი და რა კარგად ისმის ჩემი. დიდი კაი, იმას მოვუყელავ იმენა. ეს რა არის? ეგ არის. მოვუწიო ცოტა ხმას და აბა რა, რა მაგარია ჩემი ეს სერიალი რა. გა რა მაგარია ბიჭო რა. ძალიან მაგარია. საით უნდა ოთახის გასაღები ჯუმად უნდა ვალაპარაკოთ. ახ, არ წამზე თუ რა. აქ ხო რამე არა. აქ კიდე ასეთ ადგილას ეგ არის. წამოვწვევი ცოტა ხანი ვაიმე დედა. საიდუმლო ოთახის გასაღები ახლა წინა და შემიძლია ვილაპარაკო ცოტა ხმა მაღლა. საიდუმლო ოთახის გასაღები მოიცა. რა ხდება აქ? აუ, გასასვლელი ყოფილა. დებილი ვარ ჩემი. ო, ეს ავიღოთ. რა ხდება ჩემი? ცოტა ხან ეს აა რა ხდება? ახ, ჩემი რა როგორც იქნა. ავიღოთ ძე. გაიღოძე, გაიღოძე, გაიღოძე. ეს? ეს ხა გაიღოთ, მომერჩხინა. მაცაში მომეწო სახლი ეხა. ის თუ აქაა გამოსული, იმას კარგი კიდე რა შენი. მგონი აქაა. ტუალეტში არავინ არაა. ახ, ჩემი. შევიდე ტუალეტში. გარღის. გავიქცე სახლიდან, გავიქცე, გავიქცე, გავიქცე. გავიქცე, გავიქცე. გავიქცე. ახ, ჩავრიცხოთ ეს. გარის. ეხა წავალ და შემომწვე ყველა კარადას. არავინ არა, არავინ არა. გარაჟი. კაი, ეს არ იყო ეს. ვახ, კარები. ვახ, კარები დამრჩა ღია, ჩემი. ყოფილა ის კაცო, არ შემოსულა სახლში თურმე. კარები ღია როგორ დამრჩა? მე რო აქ ვაკეთებდი რაღაცებს, ჩემი საჭმელს ვაკეთებდი და სადაა ჩემი გასაღი? კარები ღია და გასაღები რო წავართი. კარები ღია დამრჩა. მე მეზობელო, ე! ვა, ხო, კარები ორ წამი შემოვალ რა. რაღაცები დამრჩა. ვა, ხო. ჩემ სახლში ხო არ იყავით? ანუ არა, ხო არ დაგინახია ხო არ არა ძმა, აქ რაღაცებს შემოსული. არ ვიცი ძმა, აქ ვიყავი რაღაცებს ვაკეთებდი, კარები ღია დამრჩენია, ეხლა ვნახე. ო, კაი. კაი. კარები დამიკეტე რო მადლობა. გავაკეთოთ ისევ ეს რაღაც. ცოტა ამას შევინახავ, მას ამდენი ხორცი არ მჭირდება. ცოტა უთვალთვალო იმას რა. შვება. აუ, სად წავიდა ეს გასაღები რა? მე რა. ბეჭველები იცი რომ მაგარ მომპარა ეხა სად აი მე. ო, დაღამდა უკვე წვიმაც არის, კაი მოდი დავიძინო ჯობია რა. გაწვიმდა რა წავალ დავწვევი. აა. გამეღვიძა რომელი საათია. იმას ეძინება, ხო? მოიცა ეხლა კაი დროა, კარგად გამოვიძინე და ო წვიმა არის. უნდა გავიქცე მალე. გავიქცე, გავიქცე. ჩუმად, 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 ჩუმად. კარებს ღიად ვტოვებ, ეს დებილი არის ვიღაცა. მაღლა ავიდე, მაღლა რაღაც ადგილი. აქ არის მე მგონი მაგის სახლი. ხო რა ადგილი არის რა მე? რამე ადგილი უნდა ვიყო? აქ ეს რა არის? ეს რა აქ რა? რა? ეს რა არის? რა ხდება აქ? ეს რეები, ეს გარაჟი ჩაკეტ. აქ რა არის? ახ, ტუალეტში მინდა მალე მალე. კაი. დავნალოთ, როგორ მინდა ტუალეტში? დავნალოთ. ახ, ჩემი რა მომივიდა. ახ, ტუალეტში არის. დაირია აქ ძმა ჩემი. ეგ არის. ოლი ოდიში ბებერო. ეგ არის. ბაჯალახავა. რა შვება ის ბიჭო იმას მოვკლავ იმენა ერთხელ. ო, სახლში არ დამწერს და დავიძინებ ერთს. ახ, ჩემი დაიძინე შე ბებრო ხანა შე. ეგ არის. ძლივ დაიძინე. გავიდეთ აქედან ეს ადგილი არ ვიცი რა არის ვაფშე, არ მაინტერესებს მანდ არაფერი. რა ადგილია? კარგი, აქ ტუალეტში, ეს ტუალეტია, ეს ტუალეტია. ტუალეტში იყო წეღან. დაერია აქ მე მგონი ძმა საწოლი. ეს რა არის? ეს გავხსნი აბა? ეს რა მინდა? ნუ კაი აზზე არ ვარ, მაგრამ მოდი მაღლა ვარ. აქ, ოი. ეს ახლა შემომჩნია. ვიცი. საიდუმლო ოთახი, საიდუმლო ოთახი. ამაზე წერა. საიდუმლო ოთახი. აახ, ჩემი რა ხმებია აი ამ სახლში, მე აღარ შემიძლია რა არის. შენ ბიჭო. რა გინდა? არა, მოიცა, გთხოვ, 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 გთხოვ. მაპატიე. უბრალოდ შემოვედი, მაინტერესებდა. გთხოვ, გთხოვ. შენ აგო. ავადმყოფი. ოხ, ავადმყოფი რა ქნა ბიჭო, აი. წამოვედი აქ, ჩემი, მოიცა, პირდაპირ არ გავალ. რა ბიჭო. ჩემი, კაი, მეშინია. კარები ჩავკეტო ეხა აქედან რომ ვერ შევიდეს. რომ იქ, ნახე, ჩემთან მოდის, ჩემთან მოდის, ჩემთან მოდის, არა, ჩემთან მოდის. მიდის? მიდის? წავიდა, ხო არ გადავა, მაგრამ კარები ჩაკეტა მე მგონი, მოიცა. აუ, კარები ჩაკეტა. შუაში ხო არ ჩავანგრიო? მოიცა, ისეთ ადგილი უნდა ჩავანგრიო, სადაც არ შეიხედავს. სად არ იქნება? აი ამ ადგილზე, ეს ადგილი. ამ ადგილზე რა უნდა ვაფშე? არა უშავს, აა ხელი. ტუალეტი არის და მოვიწყდა, სულ მოვიწყდება ამის ოთახები, მე ვრივლობ ძალიან და მაგიტო ეს დავკეტოთ რო არა მე არ იგონოს, მაგრამ რა აზრი აქვს უკვე? ციხის გასაღები? რომელი ციხის გასაღები? საივანია. ო, სად არის? ყველაფერი ვაფშე სად არის? არ ვიცი, არა რა, ვახ, ეს ავიღოთ ციხის გასაღები. ო. საშიში ოთახი? შესვლა აკრძალულია. როგორ შევიდე აქ? აქ როგორ შევიდე? ციხის გასაღები მაქვს, მაგრამ რა, რანაირად უნდა ვქნა? არ ვიცი. არ ვიცი, სად არის ჩემი? დავიღალე ჩემი. მოდის, მოდის, აქ მოდის, აქ მოდის. ვაიმე როგორ დავიღალე ეს რა იყო სოფელი გზა და ამოწყდეს ეს გზა ვაფშე. აუ, ეს დავმალ, დავმალ. ვაიმე, ვაიმე, მეშინია, მეშინია, გთხოვ, გთხოვ, აღარ მიპოვოს. როგორ მცემა ჩემი? ეგ არის ცილους გავაღე ის კარები წინა საკეტე ახალი გახდა. ეგ ეს ესეა კიდე. აახ, არა ცოტა ხანი იმენა უნდა წავიძინო. ვაიმე რა კაია. უნდა დაიძინოს, უნდა დაიძინოს, ეს ძინავს, ძინავს. მე მგონი ის ადგილი უნდა ამოთხარო. გარაჟში რო ვიყავი. ამოთხაროთ. ეს რა არის? საშიში ოთახის გასაღები. ეს! ხმა, მიყვირიც ბიჭო. არა, არა, გთხოვ, არა, გთხოვ, არა, არ მინდა არ მცემას. გთხოვ. მეჩვენა ბიჭო. ჩემი კაი რა, იმენა. ბავშვი ვერ მოვიშვა და ვინცაა? დაიძინა მე მგონი ბიჭო. აქ ვიყავი საშიში ოთახის გასაღები. საშიში ოთახი, საშიში ოთახი სად იყო? მაღლა იყო, არა, აქ არა, აქ არა, აქ არა. სად წავიდა? რა? ეხა ვინმე კანი მომეხურა? ეს ე ე ეს რა გასაღებია? ვიპოვე ჩემი გასაღები, აბა რა. ეხა ოთახის ჯეშში ჩავაგდებ. ჩემი გასაღები დამივარდა. ჩემი ოთახის გასაღები დამივარდა, რა დებილი ვარ. ეგ არის აივანზე. აივანზე გავიდა, აივანზე გავიდა. რა კაი ჰაერია ბიჭო, რა კაი. რა კაი ჰაერია, ახ. ეგ არის. ხდება. ოკეი. დავიბანა. მეშინია ეს ჩემი. ფუ, რა თბილი წყალია. რა თბილი წყალია, იმე რა კაია ჩემი. საშიში ოთახი თუ რაღაც სად იყო? რა თბილი წყალია. აქ, ეს როგორ გავაღო? ეს როგორ გავაღო? აი ესე კარგი. აქ რა მიდის ამებში? ამებში არაფერი არ დევს, რა უნდა ვქნა? ეს ეხლა დავნახე. ჩონჩხი, ეს მოტეხო რო არ დაინახოს იმ კაცმა. ღრმა კაცმა იმან. სისხლი რაღაცეები. ეს რა არის? ფანჯარა, აქედან შემიძლია გავიქცე, მაგრამ ფეხს მოვიტეხავ. ეს რა არის? ეს როგორ გავაღო? როგორ გავაღო ეს? ესე? არა. ეს მოვტეხე ძლივს რაღაცა. ეს. ვერ ავდივარ. ავიდე და ავიდე მოიცადე. რა ვერ ავდივარ. რაღაც დებილობის ეს იდეა მაქვს. ამ ყველას მოვტეხავ. და ისე ავალ. იეს. ავედი. ეს რა არის? რა? ეს კარგი. ეს ესე როგორ გავაღო? აი ამ გასაღებით. აქ რა არის? ეს ციხე არის. ეს რა არის? ჰეი, გიო! არა, გამომიშვი! გამომეშვი! რა იყო რა? ხელი მტკივა. გამომიშვი გთხოვ! აა მტკივა ხელი. ვიცოდი, ვიცოდი. რამე გასასვლელი არ არის აქედან, რა ვიცოდი, აი ვიცოდი რომ ზუსტად ამ ადგილას ამოხვიდოდი. ეს მოვტეხო რო არ გთხოვ. აიღო ეს რა გთხოვ, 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 გამომიშვი, გთხოვ. აღარაფერს აღარ ვიზავ, გთხოვ. ერთ პირობაში გამომიშვი. კი, გთხოვ, გთხოვ. მოიცა შენ მოვიდე. გთხოვ. არ გახვიდე, არ გაიქცე, გადი, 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 გადი. დაყარე შენი ნივთები და გამოგიშვებ. ჩემი ყველა გასაღები მოგკლავ. შენი გასაღებები აღარ მაქვს, ყველა გამოვიყენე. მაშინ შენი ნივთები დაყარე და გამოგიშვებ წყნარად. კაი. აი ესა. ნახე ესენიც გამიტეხე. მაშინ რატო დაგაინტერესა ჰა ჩემმა სახლმა? რავი. აი ესა, ეს მაქვს და კიდე ეს მაქვს. კიდე ლაფატკა სადაა? რა ლაფატკა? ზეროფ წეხან ხელში გეჭირა, ან მოგკლავ? ან სულ აქ ჩაგედო, ლაფატკა დამიგდე და გამომყვები უკან. აა, გაიწიე. აა, ჩავედი. აა, კაი, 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 კაი. ამოდი. აა. ამოდი, მოკლავ. ბოლო დრო. მოდი ლაფატკე გირტყავ. აა, უ, კაი, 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 კაი. ადი. მტკივა, მტკივა. ადი. გადი შე იდიოტო. დავხურო, ადი. შედი და ლაფატკა დამიგდე. გამანებე. დამიგდე ლაფატკა, მოკლავ. კაი, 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 კაი. კაი, ბოდიში, ბოდიში, ბოდიში. და დააგდე ლაფატკა. შედი. ხო და აქ დარჩა მთელი ცხოვრება. საჭმელი მაინც შევინახე ცოტა კაია. კარგად. რო გთხოვ, გთხოვ. არა. სულ აქ გამოვკეტა მთელი ცხოვრება აქ უნდა ვიყო. გამომიშვი, გამომიშვი. აქ ამომკეტა სულ აქ ამოკეტილი ვარ, აქ უნდა მარტო 6 სტეიკით რა უნდა გადავრჩე. გამომიშვი იდიოტო შე ბაბრახუნა. ტყუილი ხარ ბიჭო. შე ბაბრახუნა კაცო, თუ რა ვინც ხარ? კაი, რატო, რატო, რა მინდოდა შენგან? გამომიშვი, აე! არც ესმის. გამომიშვი მეთქი. აზრი აღარ აქვს, აქ უნდა ვიჯდე მთელი ცხოვრება და მოკლედ მეგობრებო, თუ მოგეწონათ ვიდეო დაალაიქეთ და კიდევ რაღაც მაქვს სათქმელი. ანუ სახელი შევიცვალე, იმიტომ რომ სეროპა მასტერი ცოტა ისეთი იყო რა, ანუ ის სეროპა დავიყენე ახლა და ჩემი აზრით უფრო ჯობია. ცოტა ისეთი იყო ეს სეროპა მასტერი. ვახ, ხო და კიდე კონტენტი სხვანაირი იქნება, უფრო მაგარი, უფრო ახალი. ლოგოც შევიცვალე ხო რა და რავი, ყველაფერს ვცვლი მოკლედ ამ აკაუნტზე. იმედია მოგეწონებათ ყველა ჩემი ვიდეოები და არ დაგავიწყდეთ რომ დაალაიქოთ. კიდევ მაქვს სათქმელი ამ სერიას კიდე დავდებთ მეორეს 10 ლაიქზე. 10 ლაიქზე მეგობრებო. არა ხუთზე, არა ორზე, 10-ზე.. მადლობა ყველას.